მოგესალმებით მეგობრებო. დასაწყისში მინდა აღვნიშნო, რომ ბევრია კომენტარები თუ რა მოდელებზე გსურთ ინფორმაციის მიღება. ეს კარგია. აქტიურობა და ინტერესი სხვადასხვა მოდელების მიმართ ძალიან მომწონს. გულს არავის არ დაგწყვეტ და ეტაპობრივად ყველა მოდელსა თუ საინტერესო თემაზე გაკეთდება ვიდეოები, ერთიანად უბრალოდ ვერ მოხერხდება. ამიტომ გული ნუ დაგწყდებათ, თუ თქვენთვის საყვარელ მოდელზე ინფორმაციას ცოტა შეაგვიანდეს. ეხლა რაც შეეხება საქმეს, დღეს ვიდეოში საუბარი გვექნება ტესლას მოდელ S-ზე. საკმაოდ დრო გავიდა უკვე, რაც მოდელი S-ი ბაზარზეა, და უკვე დროა განვიხილოთ, თუ როგორი ავტომობილია მეორად რანგში, რა სისუსტეები აქვს, რა ჯდება მისი ექსპლუატაცია, როგორ გაუძლო და უძლებს დროს და ასე შემდეგ. ინფორმაციას რაც შეეხება, ჩვენი დასკვნები არაა, არამედ დასკვნები გაკეთებულია ექსპერტების მიერ შესაბამისი შემოწმებებიდან გამომდინარე. მოკლედ დავიწყოთ. მეორად ავტომობილებს შორის ტესლა მოდელ S-ი ერთ-ერთი ყველაზე სასურველი მოდელია, მაგრამ მაინც როგორი მანქანაა ტესლა წლების შემდეგ? ეს მარკა 2003 წელს დაარსდა, ანუ 16 წლის წინათ. მას მერე ტესლას მხოლოდ პროგრესი აქვს, როგორც იმიჯის, ისე გაყიდვების თვალსაზრისით. მაღალი კლასის სედანის მოდელ S-ის გამოშვების შემდეგ კი ტესლამ გაყიდვები არნახულად გაზარდა. შესაბამისად გაიზარდა მათი წილი მეორად ბაზარზეც, თუმცა ის იაფი ნამდვილად არ ღირს, თუნდაც იმიტომ, რომ ის თავიდანვე ძალიან ძვირადღირებული ავტომობილია. გატესტილ ავტომობილს 200,000 კილომეტრი ჰქონდა გარბენი. დიდი გარბენის კვალობაზე ტესლა მაინც კარგ მდგომარეობაშია. მართალია სალონში ასაკში შესული მანქანისთვის დამახასიათებელი ხმები უკვე ისმის. ტესლა მოდელ S ეტყობა, რომ ამერიკაშია დამზადებული და დამუშავების ხარისხი აშკარად გასაუმჯობესებელია, მაგრამ ტექნიკური თვალსაზრისით ამ ტესლამ სასიამოვნოდ გაგვაგვირვა. ამიტომ წლები მის ფასს ძალიანაც ვერ აგდებს. ტესლა მოდელ S საქართველოსში მეორადი ავტომობილის რანგში ხელმისაწვდომი და პოპულარულია. ეხლა კი მოდით ერთად გავარკვიოთ, როგორი მანქანა ის გამოშვებიდან რამდენიმე წლის შემდეგ. ლითიუმიონური აკუმულატორები თითქმის ისეთივე მდგომარეობაშია, როგორც თავიდან და თავდაპირველი შესაძლებლობების 90% იყენებს, ანუ 10%-იანი კლება აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ტექნიკას ჯერ კიდევ დიდი რესურსი აქვს. ავტომობილზე კოროზიულ მექანიკური ცვეთა არც ძრავს აღენიშნება და არც ტრანსმისიას. ელექტრონული ასისტენტები ფუნქციონირებენ, ოღონდ ერთი გამონაკლისით უკანა მარცხენა კარი აღარ იღება. ეს ძალიან ცუდია. როდესაც გასაღების პატრონი მანქანას უახლოვდება, კარი სახელურები გამოდის, მერე კი ავტომატურად ისე ვიმალება. როცა ასეთი სისტემა აურებს, პატრონს 800 ევროიან ქვითას გამოუწერენ, სახეზე კი თანამედროვე ტექნიკის ზიზღი დაეწერება. ანუ ამ სახელური შეცვლა 800 ევრო ჯდება. ესეც კიდევ ერთი პრობლემა. ოღონდ ასეთი დეტალები წლების შემდეგ გამოდის წყობრიდან და არა გარბენის მიხედვით. შესაბამისად კიდევ ბევრი დრო უნდა გავიდეს იმისათვის, რომ გავიგოთ მართლაც რამდენად ხარისხიანი და გამძლეა ტესლა. ჯერჯერობით მოდელ S-ი ცუდად არ მიდის. აღსანიშნავია, რომ მეორადი მოდელ S-ების საკმაოდ დიდ ნაწილს თვითონ მწარმოებელი თავისივე ვებგვერდზე გვთავაზობს. მწარმოებელი ამ მანქანებს მეორად რანგში ხელს შეავლებს ხოლმე, განაახლებს და გარანტიასაც კი იძლევა. საერთო ჯამში რა არის პრობლემები დეტალებში? კარის სახელურები, მოდური თანამედროვე დეტალები ურევს, ახალი სახელური 800 ევრო ღირს, რაც საკმაოდ ძვირია. დამუშავების ხარისხი, ღრეჩვეები კოკპიტზე, სავარძლების გადაკვრა და სხვა ასეთი დეტალების ხარისხთან ტესლას ამაზე საკმაოდ სამუშაო აქვს. ტესლა ყოველთვის ონლაინშია და პრობლემების შემთხვევაში სერვისი პირდაპირ ირთვება. თავიდან უფრო მეტი პრობლემა იყო, მაგრამ განახლებით პრობლემები მოგვარდა. თავდაპირველ მოდელებში იყო ტრანსმისიის პრობლემები, რაც მწარმოებელმა გარანტიის ფარგლებში აღმოფხვრა. იმ დროს, როცა ამძრავის ბლოკი ნაკლებად საჭიროებს სერვისს, გადასაბმელი რუილები ხშირად უნდა შეიცვალოს. ტესლა გვირჩევს, რომ საბურავები ყოველ 10,000 კილომეტრის შემდეგ გადავაადგილოთ. კოროზია. სულ რაღაც 3 წლის შემდეგ საბარგულის კარის ამორტიზატორები აი ასე ნამდვილად არ უნდა გამოიყურებოდეს, ანუ კოროზია ეტყობა. ეს ძალიან ცუდია. უკანა ფარები. არც ფარი არ უნდა იცვლიდეს ფერს ასე სწრაფად, მაგრამ ფაქტია იცვლის და ხუნდება. დასკვნა. საკმაოდ დიდი გარბენის მიუხედავად კარგ მდგომარეობაშია და თანაც დიდგარბენიანი მოდელ S-ები ბევრია, რაც იმას ნიშნავს, რომ გარბენი ბევრს არაფერს აკლებს. თანაც ელექტრომობილის გაცილებით ნაკლები სერვისი სჭირდება, ვიდრე შიგაწვის ძრავის ქონი ავტომობილს. მაგრამ მინდა დავამატო, კიდევ ერთი ძალიან საჭირო და საინტერესო ინფორმაცია. ყველაფერი კარგია, მაგრამ მოდით ისიც გავიგოთ, თუ რა ჯდება ტესლას ექსპლუატაცია. ერთ-ერთი ტესლა მოდელ S-ის მფლობელი, ჰაინსიორ გემინგენმა, თავისი ელექტრომობილი მილიონი კილომეტრი გაიარა. გემინგენის თქმით, ავტომობილის მფლობის მანძილზე მან მხოლოდ ერთხელ გამოუცვალა ავტომობილის ელემენტების კოლოფი და სხვა რაიმე ტიპის პრობლემა მას არ შექმნია. ასევე ერთ-ერთი მომხმარებლის დაფარული მანძილი თავისი ტესლათი გახლავთ 750,000 კილომეტრი და ის საშუალო თვეში 27,000 კილომეტრ მანძილს გადიოდა.
ავტომობილს კი მისი მფლობელი დღეში რამდენჯერმე მუხტავდა. ექსპლუატაციის დროს მას რამდენჯერმე შეუცვალეს ელემენტები 312 და 520,000 კილომეტრის გარბენის შემდეგ, რაც პატრონს $13,000 დაუჭდა, შეკეთებაზე $15,000, ხოლო დენზე $47,000. დამეთანხმებით, გონის საკმაოდ ისეთი ფასები, მსუყე და ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებულად ძვირია. 10%-იანი კლება აკუმულატორების ნიშნავს ფაქტიურად 15%-ით ნაკლები სვლის მარაგი. თუ კი ეწერა, რომ სრული დამუხტვით 420 კილომეტრს გადის, ეხლა გაივლის 320-მდე. ექნება მეტი სისწრაფით თვითგან მუხტვა. რეკუპერაციის დროს ნაკლები დენის ათვისება. შიგაწვის ძრავის არარსებობა არ უკლებს სარემონტო თავსატეხს, საკი და სავალ ნაწილს. გამაგრილებელი სითხეები და ზეთები, ბევრ ადგილას არის გამოსასვლელი. დაღის საკმაოდ ძვირი, ისევე როგორც ტესლას ორიგინალი ყველა დეტალი. სანამ ავტომობილებს არ ექნებათ ისეთი აკუმულატორები, რომლებიც 10-ჯერ და 15-ჯერ სწრაფად დამუხტვას გაუძლებენ დეგრადაციის გარეშე და მათი სვლის მარაგი არ იქნება 1000 კილომეტრი. მანამდე ელექტრომობილი ვერც ზიაფი იქნება და ვერც ბენზომობილზე უფრო მიმზიდველი. საერთო ჯამში, კარგი ავტომობილია, მაგრამ მეორე მხრივ საკმაოდ ბევრი პრობლემები ექნება. თანაც ისეთი პრობლემები, რაც თვალში მოსახვედრია და ძალიან დიდ დისკომფორტს შეგიქმნის. ასევე მისი ექსპლუატაცია თუ ნაწილების საგრძნობლად ძვირიღის. არის ეკონომიური მანქანა, არ მოიხმარს საწვავს და არის სრულიად ელექტრო. კარგია თუ მოძრაობთ ქალაქში და არა შორმანძილზე, რადგან შორმანძილზე უფრო მეტი კილომეტრაჟი იწერება გარბენში, რითაც უახლოვდები იმ ზემოჩამოთვლილ პრობლემებს, რაც ვახსენეთ. რის შემდეგაც იქმნება პრობლემა, რომელიც უკავშირდება საკმაოდ დიდ თანხას, რომელიც ექსპლუატაციისთვისაა საჭირო. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გაუზიარეთ მეგობრებს. არ დაგავიწყლეთ არხის გამოწერა. აბა დროებით, მომავალ საინტერესო შეხვედრამდე.